Ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ძალიან საინტერესოა თქვენს წინაშე გამოსვლა. Ძალიან საინტერესოა დაიწყო ჩვენი შეხვედრა. ახალგაზრდებს გაუჩნდათ ეჭვი ნათელაშვილის პარტიას ხوار წარმოვადგენა. Ara მე ვარ ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თემურ მურღულია და მინდა თქვენთან ერთად და თქვენთან ერთად ტელე და ვიდეო მაყურებელთან ერთად განვიხილო, როგორ გავაკრიტიკოთ თავრობა, რაც შეიძლება ეფექტურად. Принципში იმისთვის რომ შევთანხმდეთ რას ნიშნავს ეფექტური კრიტიკა, ძალიან მნიშვნელოვანია კრიტიკის დეფინიცია იყოს ნათელი და ასევე ეფექტურობის დეფინიცია იყოს ნათელი, ძალიან ცოტა დროს დავხარჯავ ამაზე, განსხვავებით ფართოდ გავრცელებული აზრისაგან რომ კრიტიკა არის ნეგატიური ფაქტორი, ქართული ენის გრამატების ლექსიკონი ასე არ თვლის და ამბობს რომ ეს არის როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ფაქტორების შეჯერება და შეფასება რაღაც შედეგთან მიმართებაში და ეფექტურობა ეს არის ამ შედეგის მიღწევადობა. Ანუ პრაქტიკულად თავრობის ეფექტური კრიტიკა არის ისეთი პოზიციის გამოხატვა, როდესაც ჩვენ მივახწევთ შედეგს და თავრობა რეალურად გაითვალისწინებს იმას, რასაც ვეუბნებით. Რატო გჭირდება თავრობის კრიტიკა? ზოგადად ყველა ჩვენთანგანს რაღაც მომენტში უჩდება სურვილი რომ თავრობის მოქმედება ან არ მოიწონოს, ან მოიწონოს, თავრობის შიგნითაც არის კრიტიკა, ეს ნორმალური პროცესია, შესაბამისად ბუნებრივია რომ კრიტიკის პროცესი არის განუყოფელი იმისა, რომ ჩვენ რაღაცა შედეგებს მივახციოთ, რაღაცა დავდოთ ისეთი, რომელიც საზოგადოებას სჭირდება. თუმცა ძალიან ხშირია საყვედურები და არა კრიტიკა. Და ჩემი ამოცანა არის დღეს ჩვენ განვიხილოთ, რითგან სხვავდება საყვედურები კრიტიკისგან და როგორ მივახციოთ შედეგებს. პირველ რიგში იმისთვის, რომ შედეგებს მივახციოთ და თავრობამ რაღაც გაითვალისწინოს. ჩვენი მოთხოვნები უნდა იყოს იმ საერთო ჩარჩოში, რომელსაც თავრობა უზრუნველყოფს ჩვენთვის. რას უზრუნველყოფს თავრობა თქვენი აზრით ჩვენთვის? უკვე ჩვენ. ეს არის მდგრადი განვითარება. პრაქტიკულად თავარი ამოცანა, რომელსაც თავრობა გვთავაზობს, ეს არის ქვეყნის მდგრადი განვითარება. რატომ მდგრადი და არა უბრალოდ განვითარება? იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ძალიან მოკლე პერიოდში შესაძლებელია იგი მანიპულაციებით ძალიან სწრაფი ზრდის მიღწევა, რომელიც შეიძლება განვითარებაში აერიოს ვინმე, მაგრამ თუ ეს სდა არის უზრუნველყოფილი დროებითი ფაქტორებით, ცესხი არის აღებული, აქტივებია გაყიდული, ძალიან მალე ეს ყველაფერი ნეგატიურად დაგვებრუნდება და განვითარება არ იქნება მდგრადი. ამიტომ ბუნებრივია ჩვენ გვჭირდება მხოლოდ მდგრადი განვითარება. ბოლო წლების მანძილზე მე მგონი ყველა თქვენთაგანი გახდა იმის მომსწრე, რომ ძალიან აქტიურად საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაზე იყო საუბარი და იყო რომ ჩვენ გვაქვს ფეთქებადი ბუმი ეკონომიკური განვითარების. Реально ჩვენ ქონდა ეკონომიკური ზრდა, რასაც ვერავინ არ უარყოფს, შეიძლება არც ისე დიდი როგორც ამაზე იყოს საუბარი, მაგრამ არსებობდა. ამიტომ მე ავდექი და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს, რომელსაც ხედავთ სვეტებად, დავადევი წმინდა ეროვნული დანაზოგების მაჩვენებელი. რა არის წმინდა ეროვნული დანაზოგი? ეს არის ის ფული, რომელიც ყველა ხარჯების შემდეგ ჩვენ გადავინახეთ. თქვენ ხედავთ რომ 2004 წლიდან ყოველ წელს ცირდებოდა ეროვნული დანაზოგები, პრაქტიკულად ომის პერიოდში საერთოდ უარყოფით მაჩვენებელში გავიდა, მერე ცოტა წამოიწია. უარყოფითი დანაზოგები ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო მეც ხარჯავთ, ვიდრე გამოვიმუშავეთ. ანუ რეალურად შემოსავლების ზრდა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფრო მეტი შესაძლებლობა გვეძლევა. რა არის შესაძლებლობა? ამარტია სენმა 1998 წელს ნობელის სახელობის პრიზის ლაურეატმა ეკონომიკაში, მოგეხსენებათ, პრემია თვითონ არ არსებობს ეკონომიკაში, თავის კვლევებში ზუსტად ეს აღწერა, რომ შეიძლება შემოსავლები იზრდებოდეს, მაგრამ თუ ამას არ შეესაბამება შესაძლებლობები, რომელსაც სთავაზობს გაზრდილი შემოსავლები, ეს არაფერს არ ნიშნავს. როგორ შეიძლება მოხდეს, რომ შემოსავლები გაგვეზარდოს, მაგრამ შესაძლებლობები შეგვიმცირდეს? მე შევეცდები ძალიან მოკლედ აგიხსნათ. 100% შენი შემოსავლების, რომელსაც ღებულობთ, იმ თავი თუ მე გულისხმობ სუბიექტის შემოსავლებს, იქნება ეს კერძო სუბიექტი თუ იურიდიული პირი, იმ თავი თუ იბეგრება. ანუ ჯერ ჩვენ შემოსავლებს აკტება გადასახადები და ჩვენ გვრჩება რაღაც რაოდენობა თანხის. ამას ჩვენ და დამოუკიდებლად, ანუ გამკარგავთ თუ არ გამკარგავთ, აკლდება ეგრეთ წოდებული ამორტიზაცია. რას ნიშნავს ამორტიზაცია? ყველა თქვენთაგანისთვის ეს მნიშვნელოვანია. თქვენ მანქანას როცა გამავლობაში აკტება ფასი, თქვენ ბინას ჭირდება რემონტი. ეს ყველაფერი თქვენ მოგწონთ თუ არ მოგწონთ, აკტება თქვენ შემოსავალს. შეიძლება რამდენიმე წლის მერე მოგიწიოთ ამის გადახდა, მაგრამ რეალურად ეს ყოველ წელიწად ხდება. და კიდე უფრო მნიშვნელოვანი, რაც ჩემი აზრით არის ყველაზე ძიმე ჩვენთვის, ჩვენ შემოსავლებთან მიმართებაში. ჩვენ გვაქვს გარდაუვალი ხარჯები.
Anu harcabı ganatle bazı, harcabı sakoy bazı, harcabı samedicino dahmare bazı. Vigatsa natesaus dahmara, vigatsa ragatsa kolmok medeba gatsiya romelits autsilebeli iqo gaetsiya. Es qolaperi bunebrivat amtsirebs im puls, im resurs, romelits chventvis realurat khelmisatsdomia. Anu erti ari ra miviget, meori ara dakucha da ikidan mere khelmisatsdomi ra ari. Amitom ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ კონდეს წარმოდგენა რეალურად დაზუგებულობთ. Არა შემოსავალი რა გავა, ამიტომ რეალურად წარმოიდგინეთ ყველა თქვენთაგანისთვის ცხოვრებისეული ინტერესის, რაღაც კარგი საქმეების, რაღაც საინტერესოების გასაკეთებელი ფული არის ეს წვანე პატარა კუბი, რომელიც არის ის ფული, რომელიც თქვენ მართლა შეგიძლიათ განკარგოთ. დანარჩენი ყველაფერი თქვენგან დამოუკიდებლად განიკარგა. Და იმ შემთხვევაში თუ იმაზე მეტის დახარჯვა მოგიწიათ ამ შემთხვევაშიც, როდესაც ვიდრე კონდათ მოგიწიათ ცესხის აღება, მოგიწიათ მეგობრისგან ნათხოვრობა, თქვენი დანაზოგები წავიდან მინუსში, ანუ შემცირდა. ამ მოდელის მიხედვით შემოსავლები შეიძლება გესდებოდეს, მაგრამ თუ ხარჯების სტრუქტურა გაგივარეს და თუ აუცილებადი ხარჯები, გარდაუვალი ხარჯები გაგეზარდა, არანაირი წინსვლა და წარმატება არ ყოფილა. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ეკონომიკის დაზე. Თუ ეკონომიკაში გაიზარდა შემოსავლები, მაგრამ ჩვენი ხარჯების სტრუქტურა არ გაუმჯობესდა ამასთან ერთად, ჩვენ არანაირი წარმატება არ ქონია. ახლა მთავრობა რა შეშია, რატომ უნდა გავატრიტიკოთ მთავრობა? მთავრობა არის პრინციპულად მნიშვნელოვანი მოთამაშე იმ გარდაუვალ ხარჯებში, რომელსაც ყველა თქვენთაგანი წევს. მარტივად რო თქვა, თუ გზა ცუდია და სამწუხაროდ გიწევთ მანქანის პერმანენტული შეკეთება, ეს ნიშნავს, რომ თქვენი გარდაუვალი ხარჯები ამ შეკეთების მოცულობით კიდე უფრო გაიზარდა. თუ წყალი არ მოდის ონკანში და ვიღაცას უწევს წასვლა და წყლის მოტანა, ეს არის გაშვებული შესაძლებლობები, ეგრეთ წოდებული შესაძლებლობის გაშვებული შესაძლებლობის ფასი, როდესაც თქვენ შეგეძლოთ წარმადის შრომით ყოფილიყავით დაკავებული და სინამდვილეში არაწარმადის შრომით დაკავდით. ძალიან ბევრია, თუ ჯანდაცვაში ცული მდგომარეობაა, თუ ეკოლოგია ცუდი არის და ჩვენ რეალურად გვიწევს ძალიან ბევრი თანხის დახარჯვა ჩვენ ჯანდაცვაში, ესეც არის გარდაუვალი ხარჯები. ანუ პრაქტიკულად პირობითად რო ავიღოთ ადამიანი, რომელსაც 20 ლარით გაეზარდა შემოსავლები, მაგრამ 30 ლარით გაეზარდა ჯანდაცვის ხარჯები, მან ვერაფერი დამატებით ვერ მიიღო, პირიქით მდგომარეობა გაუარეს. და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ სახელმწიფოს რაც შეიძლება მეტი გარდაუვალი ხარჯები მივცეთ. თხოვოთ, რომ განათლებაში მოგვეხმარე, ინფრასტრუქტურაში მოგვეხმარე, ჯანდაცვაში მოგვეხმარე. ეს არის ჩვენი სურვილი და აბსოლუტურად ლოგიკური სურვილი, რომ ჩვენი გარდაუვალი ხარჯები იმ გადასახადებიდან, რომელსაც სახელმწიფოს უხდით, სახელმწიფომ თვითონ დაამენეჯმენტოს. ანუ პრაქტიკულად სახელმწიფო რასაც თავაზობს, ეს არის გარდაუვალი ხარჯების საკუთარ თავზე აღებას, ამას უკეთეს მენეჯმენტს, ეკონომიოს კეი, ანუ მასშტაბის ეკონომიის მიღებას და ჩვენთვის ყოველასთვის უკეთესი შედეგის დადებას. ეს არის რასაც ველით, მაგრამ რა ასპექტებში ველით სახელმწიფოსგან ამ პროდუქტებს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ყველა შემთხვევაში სახელმწიფო, მაგალითად გართობის ასპექტში, როგორც წესი სახელმწიფო აგთავაზობს ასეთ დახმარებას, მაგრამ ჯანდაცვაში გთავაზობს. ძირითადი ოთხი მიმართულება, ეს არის სოციალური მიმართულება, სადაც აკუმულირებულია სოციალური დაცვა, ჯანდაცვა, განათლება, საცხოვრისი პირობები, არის ეკონომიკა. რას ველით ჩვენ თავრობისგან ეკონომიკაში? ველით, რომ ბიზნეს გარემოს არ დააზიანებს, ველით, რომ ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფს და სხვადასხვა ეკონომიკურ თეორიებში სტიმულირების თემები სხვადასხვანაირადაა, მაგრამ პრინციპში სტიმულირებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკის სახელმწიფოს მხრიდან. გარემო, ჩვენ გვინდა სახელმწიფო მისე მართოს გარემო, რომ ეს არ იყოს გამოფიტვადი. ანუ ნაგავით ისე არ გაივსოს ყველაფერი, რომ ცხოვრება შეუძლებელი იყოს, კარიერები ისე არ ამოიცავოს, რომ ჩვენ შვილებს არაფერი არ დარჩეთ, ეს ყველაფერი გარემოს მართვის ნაწილი არის. და კიდევ ერთი, ეს არის ადმინისტრირება. რეალურად ჩვენ გვინდა, რომ საჯარო სერვისები ძალიან ახლოს იყოს ჩვენთან და შორს არ მოგვიწევდეს მათთან სიარული, უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი, ჩვენი ჩართულობა იყოს მაღალი და სამართლიანობის განცდა ჰქონდეს. აი ჩვენ ამას ყველაფერს ვთხოვთ სახელმწიფოს და ჩვენი ამოცანა არის, რომ სახელმწიფომ რაც შეიძლება მეტი მოგცეს. შესაბამისად თავრობამ მეტი გააკეთოს ამ კუთხით. როდესაც ჩვენ პრეტენზიებს ვაცხადებთ, ანუ კარგი გაგებით, აი თუნდაც ეფექტურად ვაკრიტიკებთ თავრობას, ძალიან მნიშვნელოვანია რას ვთხოვთ. ანუ მაგალითად არ მოგწონს ჩვენ პროფესიულ პრაქტიკაში ტიპიური არის, როდესაც ადამიანებს არ მოწონს წყალმომარაგება. და ასევე ტიპიურია, რომ არ მოგწონს წყალმომარაგება და იღონეთ რამე. წყალმომარაგებას სოფლიო პრაქტიკაში აქვს რამდენიმე ძალიან ხელშესახები და შეფასებადი ინდიკატორი იმისა, წყალმომარაგება ხარისხიანია თუ არ არის. მაგალითად, დაფარვის ინდექსი რას ნიშნავს? ანუ ყველა აბონენტს, რომელსაც უნდა რომ წყალმომარაგება ქონდეს, აქვს თუ არა წყალმომარაგება მიყვანილი.
და ბუნებრივია ეს ინდექსი უნდა ისწრაფოდეს 100%-ისადმი. მეორე არის გრაფიკი. ანუ იდეალური წყალმომარაგება არის, რომელიც 24 საათი არ წყდება და სულ არის აქტიური. დანაკარგები. დანაკარგები ჩვენ ძალიან ნაკლებად გძნობთ დანაკარგებს მათ რეალურ სახეში. იქ არის ტექნიკური და კომერციული, მაგრამ ჩვენ ფულს რო ვიხდით წყლისას, მაშინ ეს ყველას გვირტყამს და იმ გარდაუვალ ხარჯებს გვიზდის. ანუ თუ 50%-ია დანაკარგები სისტემაში, ჩვენ 1 ლიტრ მოხმარებულ წყალში ვიხდით რეალურად 2 ლიტრის ფულს, იმიტომ რომ ერთი დაიკარგა და სხვა გზა იმისი, რომ იმის სუბსიდირება მომხდეს არ არის, თუ არა ჩვენ რო გადავიხადოთ. ამიტომ დანაკარგები გვინდა რომ 0 იყოს. და მეოთხე ეს არის წყლის ხარისხი, ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია რომ წყლის ხარისხი იყოს მაღალი, ნორმიდან გადახრები იყოს მინიმალური. შესაბამისად ჩვენ ამ თვალსაზრისით გვინდა რომ წყლის გადახრები იყოს ნულოვანი, მაგრამ ასე არ ხდება. ანუ ეს იდეალი, რომელსაც თქვენ ხედავთ, არ მიიღწევა. ინდიკატორების მთელი აზრი არის იმაში, რომ მე ვიცი დაახლოებით მსგავს სიტუაციაში რა მაჩვენებლები არსებობს. ანუ პირობითად 30% წყლის დანაკარგი ჩვენ სოფლიოში არის მეტნაკლებად ნორმალური, 10 არავის არ აქვს სამწუხაროდ და ვიცი საით უნდა ვისწრაფოდე. ინდიკატორების გამოყენება საშუალებას მაძლევს ვიყო ობიექტური ჩემ მოთხოვნებში. ანუ მე რომ მოთხოვო მთავრობას, რომ მე მინდა 100%-იანი დაფარვა, ან ზუსტად 24-საათიანი გრაფიკი, როგორც წესი ასეთი მოთხოვნა იქნება არაობიექტური, იმიტომ რომ ძალიან ძვირად მიიღწევა ასეთი წარმატებები და რაღაცა კომპრომისები ყოველთვის გვიწევს. ინდიკატორების საშუალებას გვაძლევს ვიცოდეთ რა ხდება სხვაგან. გარდა წყლის ინდიკატორებისა, ბუნებრივია უამრავი ინდიკატორი არსებობს იმისი, როგორ უნდა შევაფასოთ ჩვენ თავრობა. და ყველა ვისაც აინტერესებს რომ რაღაც შედეგს მიაღწიოს, ყველა ვისაც უნდა რომ თავრობამ რაღაცა მიცეს. იძულებულია კარგი გაგებით განსაზღვროს როგორ ფასდება მისი პროდუქტი. ანუ როცა ვთხოვთ რაღაცას თავრობას, უნდა ვიცოდეთ როგორ ფასდება წარმატება თავრობის ამ ყველაფერში. ტრადიციული ინდიკატორები არის სტატისტიკური, ანუ ობიექტური ინდიკატორები, რაც ნიშნავს იმას, რომ მაგალითად GDP არის ობიექტური, ზუსტად ვიცით რამდენია, ბიზნესის დაწყების საჭირო დღეები არის ობიექტური, ერთი დღე არის ვიცით კარგია. მაგრამ არის სუბიექტური ინდიკატორების, მაგალითად ძალიან დიდი ხნის მანძილზე საქართველოში სამართლიანობის განსაცდასთან დაკავშირებით, ანუ სამართლის კანონის უზენაესობის განსაცდასთან დაკავშირებით იყო პრობლემა. და სოფლიოში ვიყავით 152 ქვეყანაში, სადღაც ბოლო ათეულში. დიდი ხნის მანძილზე თუ ბიზნესის გახსნა ადვილია, მაგრამ საზოგადოების უმეტეს ნაწილს არ აქვს განცდა იმისი, რომ სამართლიანობა არსებობს, ასე აქ ბიზნესი ვერ შედგება ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ამიტომ სახელმწიფო, როგორც წესი, ძალიან სერიოზულ ყურადღებას აქცევს როგორც ობიექტურ ინდიკატორებს, ასევე სუბიექტურ ინდიკატორებს, იმიტომ რომ ამ სუბიექტურ ინდიკატორებში ჩანს ისეთი რაღაცები, რასაც ობიექტურში ვერ დაინახავ და მე გეტყვით რა ჩანს. გვაქვს იტალია, სადაც მთლიანი შედაპროდუქტი ერთ მოსახლეზე არის 34000. ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია. გვაქვს მექსიკა, სადაც არის 14, რომელსაც ჩვენ ცოტახანი კიდევ ვერ დავეწევით, მაგრამ იქით ძალიან მაღალ ტემპებით მივდივართ. იტალიაში პრაქტიკულად ყველა ასპექტში, ეს არის განათლება, ეს არის უსაფრთხოების განცდა, ეს არის საცხოვრებელი გარემო, ადამიანებს სუბიექტური განცდა აქვთ, რომ არ არის ცუდად მდგომარეობა, მაგრამ ცხოვრების რატომღაც კმაყოფილები მაინც არ არიან. მექსიკაში პირიქით არის უსაფრთხოების განცდა არის მიზერული, განათლების პრობლემები არის სერიოზული, მაგრამ ცხოვრებით კმაყოფილები არიან. ეს პარადოქსი მხოლოდ ერთ რამეს აჩვენებს. რა არის კარგი და რა არის ცუდი, მე ავცდილობ ამის განხილვას. აჩვენებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ თუ ჩვენ სუბიექტურ ასპექტებს, ანუ ადამიანები როგორ აღიქვამენ ჩვენ წარმატებებს, არ ვაქცევთ ყურადღებას, მარტო ობიექტური ციფრები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ წარმატებაზე ვილაპარაკოთ. როგორ მივიღოთ მონაწილეობა ამ წარმატებაში, როგორ რეალურად როგორ დაუკვეთოთ თავრობას ის რაც გვინდა და თუ არ შეასრულებს, ბუნებრივია როგორ ვიყოთ ობიექტურად განწყობილი კრიტიკისათვის. ძალიან მარტივად. თქვენ იცით შედეგზე ორიენტაციის მოდელი, ყველა თქვენთანგან სავარაუდოდ რაღაც ფორმით ეს გავლილი აქვს. იცით რომ იმისთვის რომ მიიღო პროდუქტი, ანუ რაღაცა, ჯერ უნდა ჩადო შიგნით რესურსი. ეს არის ადამიანური რესურსი, ეს არის ფულადი რესურსი, მაგრამ ძალიან ხშირად ავიწყდებათ რომ ამ ორი რესურსის გარდა არის კიდე დაკვეთა. თუ სწორი დაკვეთის ფორმირება არ ხდება, ანუ თუ საზოგადოების დიდი ნაწილი არ ცდილობს რომ თავრობის საქმიანობა მოარგოს მათ ინტერესებს, მაშინ თავრობა საკუთარი შეხედულების ამერ ბუნებრივია ცდილობს რომ თვითონ გაითვალისწინოს საზოგადოების დაკვეთა, მაგრამ იდეალური პროდუქტი მიიღება მხოლოდ დაკვეთის სწორი ფორმულირებისას. ამიტომ თქვენ განსაკუთრებით ახალგაზრდებს, ვისაც რეალურად გაქვთ ენერგია იმის რომ დაკვეთის ფორმირებაში მიიღოთ მონაწილეობა, მე გთავაზობთ რომ ეს აუცილებლად გააკეთოთ. ასეთ შემთხვევაში პროდუქტი, რომელსაც სახელმწიფო შემოგთავაზებთ, იქნება თქვენზე მორგებული და არა რამდენიმე ადამიანის სუბიექტურ აზრზე მორგებული.
ბუნებრივია შედეგიც უნდა იყოს ისეთი, რომელსაც თქვენ ელით. მარტივად რო ვთქვათ, შედეგი უნდა შეესაბამებოდეს თქვენ მოლოდინს და გაზომვად ერთეულებში უნდა იყოს ის იმ დიაპაზონში, რომელიც კომფორტულია. რა გვჭირდება ამისთვის? არის მაგიური აბრევიატურა PDCA, რომელიც იშიფრება როგორც plan, დაგეგმე, დუ, გააკეთე, check, შეამოწმე და act და adjust ორი ვარიანტია, ორივე დაახლოებით ნიშნავს, რომ თუ ვერ ახერხებ იმაზე მისვლას, ან გეგმა შეცვალე, ან შედეგის კორექტირება გააკეთე. პრაქტიკულად ამ 4 კომპონენტში 3 არის საზოგადოებისთვის საკვანძო. როდესაც გეგმავთ საზოგადოების ჩართულობა და დაკვეთარი მნიშვნელოვანი, მოქმედებთ უკვე, რა თქმა უნდა, ტაქტიკურად, მაგრამ შეფასებაში საზოგადოების პოზიცია არის მნიშვნელოვანი და adjustment-ში, ანუ ცვლილებაში საზოგადოების პოზიცია არის მნიშვნელოვანი. 4 კომპონენტიდან 3-ში საზოგადოება თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს და იმისთვის, რომ ჩვენ მივაღწიოთ შედეგს, საყვედურები არ არის საკმარისი. მნიშვნელოვანია დაკვეთის ფორმირება, მნიშვნელოვანია კრიტიკა შედეგზე ორიენტირებული. რა მინდა, რას მინდა მივაღწიო? ცუდი ხარ, გასაგებია, ვზივარ, წუხვარო, ცუდი ვარ. მაგრამ როგორ მივაღწიო იმას, რომ თქვენი დაკვეთა იყოს შემთთვის მნიშვნელოვანი და როგორ მივაღწიო იმას, რომ მესმოდეს საით მაგზავნით მე როგორ თავრობის წევრს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად მე ჩამოვაყალიბე, არ მინდა რომ დიდხანს შეგაწყინოთ თავი ამ სიის ფორმულირებით, ვინც წაიკითხავს ტელევიზორის ეკრანზე უკეთესია, მაგრამ მარტივად მე ვიტყვი, რომ არის რამდენიმე თემა. პირველი არის იდენტიფიკაცია. ანუ პრობლემის იდენტიფიკაცია ნიშნავს, რომ მე ზუსტად მესმოდეს პრობლემის არსი რაშია და ვინ არის ამ პრობლემის პატრონი. მესმის, რომ რთულია, მაგრამ იმის გამო, რომ საქართველოში არსებობს ორ საფეხურიანი მართველობა, ერთი არის ცენტრალური, მეორე არის ადგილობრივი, ძალიან ხშირად ადამიანებს ერევათ, რომ თვითმართველობის საკითხებზე მიმართავენ ცენტრალურ ხელისუფლებას, ცენტრალურ ხელისუფლების საკითხებზე მიმართავენ თვითმართველობას. მე ეს წერილები კი იგზავნება ერთმანეთში, მაგრამ როგორც წესი ასეთი ტიპის მიმართვები ნაკლებად ეფექტურია. ამიტომ ჩვენ გვჭირდება გვესმოდეს, ვინ არის ჩვენი ადრესატი. თუ მთავრობაშია ჯანდაცვაა თუ ინფრასტრუქტურის სამინისტრო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მეორე, ასევე მნიშვნელოვანია, რა მინდა. მესმის, რომ წყალმომარაგება არ მომწონს, მესმის, რომ ჯანდაცვა არ მომწონს, მაგრამ თუ არ თქვი კონკრეტულად რამ შემაფერხა, ანუ დაუშვათ დიდხანს მომიწია რიგში დგომამ, ან შედეგი მკურნალობის დადგა დიდი ხნის შემდეგ, ან გზაზე გზა იყო გაფუჭებული და მანქანა დამიზიანდა. თუ ჩვენ არ გვესმის მთავრობას რა შედეგების გამოსწორებას უკვეთავთ, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით იმ მდგომარეობაში, როდესაც უკმაყოფილო ვართ. სხვა შორის, ცნობილმა ინფლუენსერმა, სავარაუდოდ თქვენც იცნობთ, ბატონმა სანდრო ჯეჯელავამ არაერთხელ თავის მენეჯმენტის კურსებზე გააჟღერა ძალიან კარგი შეფასება, რა არის კმაყოფილება. რო არ გავაგრძელო ბევრი, მოკლედ ვიტყვი, რომ კმაყოფილება მისი გადმოსახედიდან და ჩემი გადმოსახედიდანაც ეს არის, როდესაც შედეგი არის უფრო უკეთესი, ვიდრე ჩვენ ველოდით. ანუ მოსალოდნელზე მეტის მიღწევა იწვევს კმაყოფილებას. თუ ჩვენ არ ვიცით, რას ველით მთავრობისაგან, ყოველთვის ვიქნებით მთავრობით უკმაყოფილო. ამიტომ ძალიან კარგია, როდესაც ვიცით, რას ველით, საით მივდივართ, მთავრობა თუ შეესაბამება ამას, კარგია. თუ არ შეესაბამება, რას ვაკეთებ? ვთილობთ ახალი დაკვეთის ფორმირებას. და ახალი დაკვეთის ფორმირება არის ერთ-ერთი საკვანძო ასპექტი მთავრობის ობიექტურ და ეფექტურ კრიტიკაში. რას გულისხმობ? მარტო თუ ერთი ადამიანი არის ამის დამკვეთი, გაცილებით უფრო ძნელია შედეგის მიღწევა, თუ შესაძლებელია რაღაც საზოგადოებრივი ჩართულობის უზრუნველყოფა ამის ირგვლივ, გაცილებით დიდი არის წარმატების შანსი. და ბოლოს, ბუნებრივია, როდესაც ჩვენ ეს დაკვეთა შევქმენით, ძალიან მნიშვნელოვანია ჩავერთოთ ახალ იტერაციაში დაგეგმის. ანუ ჩვენი დაკვეთა უნდა აისახოს თავრობის გეგმებში და მის იმპლემენტაციაში უნდა მოხდეს უკვე რამდენად წარმატებით მოხდა ამ ყველაფრის განხორციელება. პრინციპში, აი ასეთი მარტივი ჩეკლისტი ყველა თავრობის ეფექტური კრიტიკოსისთვის არის საკმარისი იმისთვის, რომ მას კონდეს განცდა და ობიექტური განცდა, რომ მისი შენიშვნები, მისი მოთხოვნები, მისი დაკვეთა თავრობის მიერ იქნება გათვალისწინებული. ეს არის ძირითადი პრაქტიკა იმისი, როგორ უზრუნველყოთ თავრობის მხრიდან ჩვენი მოსმენა და წარმატების მიღწევა იმაში, რაც გვჭირდება. ვფიქრობ, რომ ამის ფონზე უკვე მეტნაკლებად გიჩნდებათ განცდა და იცით, როგორ დაუკვეთოთ თავრობას ეს ყველაფერი და როგორ მივაღწიოთ იმ შედეგებს, რომელიც ჩვენ გვჭირდება. დიდი მადლობა.